Ერთი წუთი, ერთი წუთი რომ გქონდეს, ერთი წუთი რომ გქონდეს, ვილაპარაკებდი სიყვარულზე. სიყვარულზე ვერ მაილაპარაკა, ვერ მაილაპარაკა. Მე მაინც სიყვარულზე ვილაპარაკებდი. ერთი წუთი რომ გქონდეს, ერთი წუთი რომ გქონდეს, ალბათ ერთი წუთი რომ გქონდეს, ალბათ ისევ ადამიანებზე ვისაუბრებდი. იმიტომ რომ ადამიანი ჩემთვის არის ყველაზე დიდი ღირებულება. Ადამიანის გარეშე ძალიან ძნელია არსებობა. Ადამიანის გარეშე ჩემთვის არ არსებობს. პეიზაჟი კი არსებობს ადამიანის გარეშე. Ადამიანი არის განსთა, ნიჭი, სიყვარული, საქციელი. ერთი წუთი რომ გქონდეს, რაზე ვილაპარაკებდი? Და რა საკვირველია დიდო სტატის მარჯვენაზე. კონსტანტინე გამსახურდი ასე. ეს იყო ყველაზე ლამაზი წუთები ჩემ ცხოვრებაში. Მარა, სულ ჩვენ საუბრობთ და მე მოვისმენდი, რას ფიქრობენ გლეხები, მევენახეები, მეცხვარეები, ურისხობელები, მაწვნის გამყიდლები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ქუჩაში აღარ ისმენენ. Მე ჩემ ერთ წუთს მათ დაუთმობდი. Მე ჩემ ერთ წუთს უთმობ შეყვარებულებს. ჩვენ გაქვთ ერთი წუთი. ილაპარაკეთ. რაზეც გინდათ ილაპარაკეთ?